ახალი წლის ჯადოქრობა სიმბოლო სიყვარული მოთული ნაცვისფრე ყველას ელოდება სანტა კლაუსის მოსვლას წერენ წერილებს და უგზავნიან იქ სადაც სურვილები ხდება სხვა სამყაროში სადაც ერთები ცხოვრობენ ჩრდილოეთ პოლუსზე სამწუხაროდ ყველა წერილი ვერ აღწევს ჩრდილოეთ პოლუსამდე მოდი ერთად დავახმაროთ იმ ბავშვებს რომლის წერილებმა ვერ მიაღწია სანდამდე მე უკვე ჩავარდე უპირესი ხედისთვის ისგვარ დაკვირვაში შეიძლება ბავშვების ხელით გამზადებული თეფშები, რომლის ღირებობა სულ რაღაც 10 ლარია. ვაკეთოთ სიკეთე და ვაჩქროთ ეს ჯადოქრობა ყველა ადამიანს, ვისაც ეს სჭირდება. ჩვენ ერთად ყველაფერს შევძლებთ.